მოგესალმებით. პირდაპირ ეთერშია სამედიცინო გადაცემა იმპულსი. მე ირაკლი ფარულავა ვარ. ზოგჯერ კბილებზე მცირედი დეფექტის არსებობაც კი საკმარისია, რომ თამამად გაღიმება პრობლემად იქცეს. ეს შეიძლება იყოს ჩამოტეხილი კიდე, არასტანდარტული ფორმის კბილი ან თუნდაც ბუნებრივი მოყვითალო ფერი. კბილების ვიზუალის კორექციის სხვადასხვა გზა არსებობს. დღეს ერთ-ერთ მეთოდზე ვინირებაზე ვისაუბრებთ. ნახოთ ამ თემაზე მომზადებული ვიდეო რგოლი, რომლის შემდეგ სტუდიის სტუმართან გავაგრძელებ საუბარს. კბილის რესტავრაციის მრავალი მეთოდი არსებობს, როგორც მხატვრული რესტავრაცია, ასევე პრესკერამიკის ვინირები, რაც ესთეტიურ სტომატოლოგიაში ყველაზე სრულყოფილი და მცირე ინვაზიური მეთოდია. ვინირების მეშვეობით შეიძლება კბილის ფორმის, ზომისა და ფერის გამოსწორება. ვინირებით კარგად ინიღბება დაბზარული, ლაქებიანი ან დეფექტების მქონე კბილის მინანქარი. შესაძლებელია კბილის გადიდება ან არასწორი დგომის შემთხვევაში მცირედ შემობრუნებაც. ვინირით ხელი კერამიკული ფირფიტაა, რომელიც კბილის ზედაპირზე მჭიდროდ მაგრდება. სწორედ ვინირის სითხელე და კბილთან მჭიდრო კავშირი ერთიანი საკმაოდ მკვრივი კონსტრუქციის შექმნას განაპირობებს. ვინირი ფაქტობრივად კბილის ქსოვილის აგებულებას იმეორებს, რაც მის ადვილად გატეხვას გამორიცხავს. ვინირი კბილებს დაშლისგან იცავს, რაც სუსტი მინანქრის პატრონებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ასევე მათთვის, ვისი კბილის ქსოვილის გადატანილი დაავადებების თუ სხვა მიზეზების გამო არაესთეტიკურად გამოიყურება. კერამიკული ვინირების მოვლა დიდად არ განსხვავდება ჩვეულებრივი პირის ხრუს ჰიგიენისგან. საკმარისია კბილების წმენდა დღეში ორჯერ, ასევე ექვს თვეში ერთხელ დათვალიერებისა და წმენდის მიზნით ვიზიტი სტომატოლოგთან. რაც შეეხება ვინირების დაზიანებას, მათი დაზიანება შესაძლებელია ტრავმის, თხილის გატეხვის დროს. ბრუქსიზმმაც შეიძლება გამოიწვიოს ვინირების გატეხვა. რაც შეეხება მაღალმჟავიან პროდუქტებს, როგორიცაა ციტრუსები, ღვინო და ასე შემდეგ, ხარისხიანი კერამიკისთვის ეს პროდუქტები საზიანო არ არის. კერამიკული ვინირები და მისი უპირატესობები. ამ თემაზე ჩვენ შეკითხობს სტომატოლოგი ზოია ჩიკვაიძე უპასუხოს. მოგესალმებით ქალბატონო ზოია, დიდი მადლობა სტუდიაში მომწარებისთვის. მოგესალმებით, მე ხარ ამ თქვენთან ერთად ვარ სტუდიაში. ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ, საუბრობთ უკვე დღეს. პრაქტიკულად თანამედროვე სტომატოლოგია ყოველწლიურად ახალ მეთოდებს თავაზობს და ვინირებაც შეიძლება ითქვას პრაქტიკულად არც ისე ძველი მეთოდია. ზოგადად რას გულისხმობს და ვინირის დამზადების რა მეთოდები არსებობს? როგორ მზადდება ვინირები? ზოგადად ესთეტიკური სტომატოლოგია 21 საუკუნის სტომატოლოგიად იქცა და მისი მოთხოვნა ძალიან მნიშვნელოვნად იქცა ქათქათა, თეთრი ღიმილის და ჯანსაღი ღიმილის დამზადება. ვინირები თანამედროვე მეთოდია, რომელიც გულისხმობს გარეთაზე დაპირის კბილის გარეთაზე დაპირის თხელი ფირფიტით დაფარვას და ეს დაფარვა შეიძლება განხორციელდეს კომპოზიტიური მასალით და შეიძლება განხორციელდეს კერამიკული მასალით. ძალიან თხელი არ, რომელიც ბუნებრივია მოითხოვს ძალიან მაღალ ტექნოლოგიურ ჩარევას და აპოტექნოლოგიის გამოყენებას. თუმცა რამდენად მყარი, ალბათ ბევრს გაუჩნდება შეკითხვა, ვინც ნახა თუნდაც სიუჟეტი, თუ რამდენად თხელი მასალის გამზადება, რამდენად მყარია გამოყენებული მასალა და ზოგადად რა ეტაპებს მოიცავს ეს პროცედურა? პირდაპირი რესტავრაცია მოიცავს კლინიკაში დამზადებას კომპოზიციური მასალით და მასთან შედარებით კერამიკულ ვინირს ძალიან დიდი უპირატესობა აქვს, იმით რომ არ იფხოჭნება, ფერს არ იცვლის და ადვილად არ ზიანდება. იგი დამზადებულია ძალიან გამძლე და მაღალხარისხიანი კერამიკული მასალით, რაც გულისხმობს, რომ იგი საკმაოდ მყარი არის ნებისმიერი დატვირთვის მიმართ. დამზადების მეთოდები არაპირდაპირი მეთოდის დროს გულისხმობს, რომ სტომატოლოგი ახდენს მცირე ინვაზიას, ანუ ძალიან მცირედ იკლებება 0.05 მმ. შემდეგ განაბეჭდი იგზავნება სტომატოლოგიურ ლაბორატორიაში და მაღალი ტექნოლოგიების საშუალებით მზადდება კერამიკული ფირფიტა, რომელიც ქიმიურად ისე ემაგრება კბილის ქსოვილს, თითქოს მისი ერთიანი ქსოვილი ხდება და საკმაოდ მყარი არის. დიახ, ქავეძოი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ხშირად დასმულ შეკითხვას, რომელსაც პაციენტები სვამენ, ეხლაც დავსვამ სტუდიაში, რამდენად დისკომფორტის შემცველია ეს პროცედურა და რამდენად სწრაფად შეიძლება შესრულოს? ანუ რა პერიოდი ჭირდება იმას, რომ მოხდეს ანაბეჭდის აღება, მოხდეს დამზადება და ზოგადად რამდენად უმტკივნეულოა პროცედურა?
დისკომფორტი შემცველი ნაკლებადა, რადგან სანამ დაიწყება ვინირების დამზადება, მანამ ხდება ანაბეჭდის აღება და სატექნიკო ლაბორატორიაში მზადდება მოდელი, რის მიხედვითაც დამზადდება პერისხრუში, შემდგომ პლასტმასით მისი მოდელის გადატანა. ანუ დაკლების შემდგომ პაციენტი კლინიკიდან გადის პლასტმასის კბილებით, თან რომელიც აძლევს საშუალებას მას დაინახოს, თუ როგორი არის მისი, როგორი შეიძლება იყოს მისი ღიმილი შემდგომში ფაიფურით. შესაბამისად, მას დიდხანს არ უწევს უკბილოდ სიარული, პრაქტიკულად კბილებით გადის, ხოლო კერამიკულ ვინირებს რამოდენიმე ხანი 1-დან 3 კვირამდე ჭირდება რომ დამზადდეს და სანამ პირისხრუში გადაიტანს ექიმი, პაციენტს აქვს საშუალება დაათვალიეროს, მოირგოს და შემდეგ დაფიქსირდეს პირისხრუში. შესაბამისად, ნაკლებად ინვაზიურია, დაკლივის შემდგომ ტკივნეული არ არის და შესაბამისად პაციენტი არ გადასცემს დიდ დისკომფორტს. დიახ, ჩვენ პარალელურად ხედავდით ღიმილს, რომელიც კერამიკული ვინირების პროცედურის შემდეგ არის და ერთ-ერთი უპირატესობაც ვნახეთ, რაც არის კერამიკული ვინირების. კიდევ რა უპირატესობები აქვს ზოგადად კერამიკულ ვინირებს? კი, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში მოკლედ, მაგრამ მაინც რომ აღწეროთ რა კომფორტს ანიჭებს ადამიანს, როდესაც ის უკვე იკეთებს ვინირებს. კერამიკული ვინირის მთავარი უპირატესობა გახლავთ ის, რომ კბილი მცირედ იკლებება, როგორც წაღანა ხსენ 0.05 მმ, მცირე ინვაზია ხდება. ადვილად არ ზიანდება პირისხრუში. იმეორებს შეიძლება მის ვინირის საშუალებით გამოსწორდეს როგორც ფერი, ისე დგომის ანომალია, ლაქები, რაც ტრემები, დიასტემები, რაც დიდ დისკომფორტს უქმნის პაციენტს და შესაბამისად ძალიან ზოგი პაციენტი გადაჩვეულიც კი აღიმეს ისე მალავს კბილებს ამის გამო. შესაბამისად, არაპირდაპირი რესტავრაციებისგან, ჟენებისგან განსხვავებით, იგი არ ზიანდება, ფერს არ იცვლის. დიდი ხნის განმავლობაში ინარჩუნებს თავის ქათქათა ფერს და ფორმას. და მეტუმეტეს საკმაოდ მარტივიც ყოფილა პროცედურა და რატომ დავთქვა თუ არის ღიმილზე, როდესაც შესაძლებელია თუნდაც ძალიან მარტივი ჩარევით აღვადგინოთ კბილის მთლიანობა. კერამიკულ ვინირების შესაძლებლობაზე ვისაუბროთ, კბილის ფერისა და ფორმის კორექცია და ასე შემდეგ. რა შემთხვევაში არის უკუნაჩვენები ვინირების აკეთება, როდის არ შეიძლება და როდის არის კატეგორიულად გამორიცხული და როდესაც პაციენტი საუბრობს ეს მე მჭირდება და თქვენეუბნებით რომ ეს გამორიცხული არ შეიძლება გაკეთდეს. უკუნაჩვენები არის თანკბილის ანომალიები, ბრუქსიზმი, ცირე ასაკი ძირითადად, მაგრამ ეს ძირითადად ის დასრულ ადამიანებში გამოსწორება შეიძლება. ანუ რა ასაკიდან არის მაინც შესაძლებელი? 18 წლიდან უკვე შესაძლებელი არის დამზადდეს. აი, ფიქსაციის პროცედურა რამდენად დისკომფორტთან არის ასოცირებული და ზოგადად სტომატოლოგთან ვიზიტი ძალიან ხშირ შემთხვევაში ბევრი ადამიანისთვის დისკომფორტი შეცვლა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც უფრო ადრე მოხდება ვიზიტი თქვენთან, მით უფრო ადვილად ხდება დაზიანებების და ზოგადად ჯანმრთელობისთვის საზიანო ცვლილებების აღდგენა. მაინც ამის მიუხედავად ადამიანები ერიდებიან ვიზიტს და გარკვეულ დისკომფორტს უფრთხიან. ამ შემთხვევაში, როდესაც ვინირებაზე ვსაუბრობთ, რამდენად დისკომფორტი შემცველი, რამდენად ტკივნეულია, დისკომფორტი ხშირად უკავშირდება ტკივილის თემას. ამ შემთხვევაში დღეს უკვე სტომატოლოგია უმტკივნეულო თემად იქცა, შესაბამისად ანესთეზიით ხდება პრეპარირება. პაციენტს ეგრევე უკვე დამზადებული აქვს კბილები და კბილები, ანუ ის დისკომფორტიც რომ უკბილოდ გავიდეს კაბინეტიდან არ არსებობს. შესაბამისად მცირე დისკომფორტი, ძირითადი მინუსი მაინც ვინირის გახლავთ ღირებულება, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირად ღირებული არის და დასამზადების თვალსაზრისით რთული ტექნოლოგია არის, დაფიქსირებით ანუ ექიმისთვისაც სამუშაოდ საკმაოდ რთული პროცედურა არის. სხვა შემთხვევაში ვინირი შეიძლება ითქოს რომ უნაკლო პრობლემა. აი, თვალ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს ერთ მინუსი, როდესაც ადამიანს ესაუბრებით და სთავაზობთ თუნდაც ვინირებას, სთავაზობთ მის უპირატესობებს, გარდა ამისა ასევე რა შემთხვევაში ეუბნებით რომ ეს მიუღებელია და რა მინუსები აქვს ესე რა ვთქვა? ესეთი მინუსი კონკრეტულად არ არსებობს, იმიტომ თუ თანკბილის ანომალია არ არის, რაიმე მავნეჩვევა არ არის პრაქტიკულად და ფინანსური მხარეც რახან წაღან აღნიშნემ ყველას დიდი სირთულე მაინც ფინანსური თვალსაზრისით საკმაოდ ძვირად ღირებული კონსტრუქცია არის და რაჩენი უკვე ჩვენება როგორც ესეთი და პაციენტს რაღაც რჩევა მივცი რომ არ გაიკეთოს არ არის. ა თუ არსებობს რაღაცა განსხვავებები თუნდაც მასალის ხარისხში ან სიმყარეში და ასე შემდეგ, თუ სტაბილურად ხოლმე კერამიკული ტექნოლოგია გამოიყენება ვინირების დამზადების დროს? არა, ზოგადად აღნიშნე შეიძლება პირდაპირი მეთოდით პირისხრუში კომპოზიციური რესტავრაცია გაკეთდეს, შეიძლება ცირკონით, შეიძლება ცერეკის აპარატით, კატკამ სისტემით და მინდვრის პატისგან. ზოგადად ყველაზე გამძლე და მოხერხებული პრესფაიფურის ვინირები არის, რომელიც ჩემი აზრით საკმაოდ ახლოს არის
გამჭვირვალობით და თავისი ფიზიკური თვისებებით ძალიან უახლოვდება კბილებს და ძალიან ლამაზი ხიმილი გამოდის, მე ასე ვფიქრობ. ზოგადად ალბათ ერთ-ერთი ყველაზე შეკითხვა არის, ფიქსირდება კერამიკული ვინირები მხოლოდ წინა კბილებზე თუ სხვა კბილებზეც არის შესაძლებელი მისი გამოყენება? ძირითადად მაინც წინა კბილებზე ფიქსირდება, შესაძლოა მცირე საღეჭო კბილებზეც, ანუ პრემოლარებზეც მოთავსდეს, საღეჭო კბილებზე მე მაგალითად პაციენტებს არ ურჩევდი. გასაგებია. ამ შემთხვევაში ალბათ საინტერესოა როგორია მოვლა. ანუ ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, როგორ ხდება თუნდაც ამ ტექნოლოგიის გამოყენების შემდეგ რა აუცილებელი. კი ნახეთ ჩვენ სიუჟეტში, რომ ზოგადად აუცილებელია კბილის ზღვის ჰიგიენა და ასე შემდეგ. თუმცა ამის მიუხედავად რა შეიძლება და რა არ შეიძლება, როდესაც ჩვენ ვინირებას ვიკეთებთ? პრაქტიკულად მოვლა გულისხმობს, ზუსტად ისევე უნდა მოუაროს ვინირებს და არა მარტო ვინირებს, ნებისმიერ სტომატოლოგიურ კონსტრუქციას ისევე უნდა მოუაროს პაციენტმა, როგორც საკუთარ კბილებს. აუცილებელი არის დღის განმავლობაში ორჯერ გაიხეხოს, მავნეჩვევებს უნდა მოერიდოს, კბილით ბოთლი არ უნდა გახსნას, თხილი არ უნდა გატეხოს. შესაბამისად ორთვეში ერთხელ ვიზიტი სტომატოლოგთან, რომ გადაათვალიეროს ხრძილის მდებარეობა როგორი არის. ხშირ შემთხვევაში პაციენტები რახან თეთრ ხიმენს გაიკეთებენ, მერე ექიმთან ვიზიტს დიდი ხნით გადადებენ ხოლმე, რაც არასწორად მიმაჩნია. ორთვეში ერთხელ სასურველი არის, რომ სტომატოლოგთან მიიღოს ვიზიტი და დაათვალიეროს სტომატოლოგმა როგორია ხრძილის და კბილის მდგომარეობა პირისხოში. აუ ძაი, რადგან ზოგადად ესთეტიკურ და რეკონსტრუქციულ სტომატოლოგიაზე ვსაუბრობთ, მაინც ბუნებრივი ვინირება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მეთოდია, მაინც კიდევ სხვა რა ალტერნატიული მეთოდები არსებობს სტომატოლოგიაში იმისთვის, რომ მოხდეს კბილის მთლიანობის აღდგენა და მისი ზოგადად ფუნქციონირების შენარჩუნება? ვინირები გვირგვინებით დაფარვა, რა თქმა უნდა. ზოგადად მყარი, როგორც ესეთი გვირგვინები საღეჭე დაპირზე უფრო მოწოდებული არის. მე მაგალითად ძალიან მომწონს ვინირები და პრესფაიფურის გვირგვინები, იმიტომ პრესკერამიკული გვირგვინები, რახან ისინი ძალიან თხელი არის, თავისი ვიზუალით ძალიან უახლოვდება ბუნებრივ კბილებს და ძალიან ლამაზი ხიმილი გამოდის. სანამედროვე სტომატოლოგიის ერთ-ერთი მიღწევა არის ციფრული ტექნოლოგიები, 3D სამდე განზომილებაში კბილების კომპიუტერი კატკატ სისტემით დამზადება, რომელიც უზუსტესად იმეორებს პირის ღრუში კბილის მდებარეობას და შესაბამისად სამუშაო ძალიან ბუნებრივი და ლამაზი გამოდის. ანუ დღევანდელი მოთხოვნა ჰოლივუდის ხიმილთან დაკავშირებით ასრულებადი გახდა. და თავარია ეს უბრო დისკომფორტის შემცველია, პრაქტიკულად ზუსტად იმეორებს იმ ანატომიურ წყობას, რაც არსებობს პაციენტის პირის ღრუში. და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შეკითხვა, რომელიც კერამიკურ ვინირებას უკავშირდება. ჩვენ გავიგეთ, რომ ძალიან თხელი კომპოზიტური მასალების და ტექნოლოგიებისგან მზადდება, რომელიც მოითხოვს ძვირადღირებულ პროცედურებს. ამ შემთხვევაში, როდესაც ესეთ ძვირადღირებულ ტექნოლოგიასთან გვაქვს საქმე, რამდენად მყარია მისი გამოყენება და რამდენი ხნის განმავლობაში ნარჩუნდება მისი სიმყარე, როგორ შეუძლია მოიხმაროს ადამიანს, როდესაც ის ვინირებას იკეთებს? პაციენტს დიდი ხნის განმავლობაში შეუძლია გამოიყენოს, ეს კონკრეტულად 5-10 15 წელი განსაზღვრული არ არის. თუ პაციენტი ყურადღებას აქცევს თავის ხრძილების მდგომარეობას, ყურადღებას აქცევს მოვლის სისტემას, შესაბამისად ვინირები დიდი ხნის განმავლობაში, თუ მავნეჩვევებს არ ჩართავს და რაღაცით არ გატეხავს, კერამიკული ვინირები დიდი ხნის განმავლობაში შეიძლება მოიხმაროს. შესაბამისად ახლოს დგას ბუნებრივია, ძალიან ბუნებრივი და ლამაზი ღიმილი გამოდის. ჩემს პრაქტიკაში ხა ყველაზე მეტად რაც მომწონებია, ფაიფურის კერამიკული ვინირები ყველაზე ლამაზი გამოდის. და საინტერესოა ასევე მაინც ზოგადი რჩევები. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად ზოგადი პირის ღრუს ჰიგიენა უნივერსალურია, არ აქვს მნიშვნელობა ბუნებრივი მინანქარი იქნება თუ კერამიკული ვინირი, მაინც მნიშვნელოვანია ზოგადი რეკომენდაცია იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ ჯანსაღი კბილები. ჯანსაღი კბილები გულისხმობს არა მარტო ესთეტიკურ მხარეს, არამედ რეალურად სიჯანსაღესაც, რომელიც ხშირ შემთხვევაში ადამიანებს ავიწყდებათ, რომ კბილზე ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ორგანოს ჯანმრთელობა გადის და პირის ღრუს ჰიგიენა და კბილების სიჯანსაღე პრაქტიკულად მთელი ორგანიზმის ჯანმრთელობას გულისხმობს და ამიტომ მნიშვნელოვანია არა მარტო ზოგადად ვინირების დროს, არამედ მთლიანად ორგანიზმის ჯანმრთელობისთვის, როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, როგორ უნდა მოეპყრას საკუთარ პირის ღრუს და როგორია პირის ღრუს ჰიგიენის თანამედროვე სტანდარტი. ჯანსაღი ორგანიზმი გულისხმობს ჯანსაღ ხიმილს. შესაბამისად თვლით, რომ
აუცილებელი არ არის ტკივილი როგორც სიგნალი რაღაც დაავადების მაშინ მიუმართოთ ექიმს. სასურველია ორ თვეში ერთხელ, მაინც თუ გარკვეული ტკივილი არ აწუხებს პაციენტს, ორ თვეში ერთხელ ვიზიტი სტომატოლოგთან. აუცილებელი ხდება ძალიან ხშირად პირისხროს, თითქოს საპაციენტს არაფერი არ აწუხებს ღრძილებიდან მოდის უსიამოვნოსუნის შეგრძნება. ღრძილების დაავადებები, რომლებიც კონკრეტულ ტკივილს თითქოს არ იწვევს, მაგრამ ძალიან დიდი დისკომფორტის შემცვლელია ირგვლივ მყოფი ადამიანების. შესაბამისად, ექიმთან ვიზიტი გულისხმობს ჯანსაღ ცხოვრებას, კბილების მოვლა, იმიტომ მარტო ღიმილი იყოს, ეს არის ჯანსაღი ორგანიზმის და ჯანმრთელი ადამიანის ვიზიტი, სავიზიტო ბარათია ერთგვარად, ლამაზი თეთრი ღიმილი. შესაბამისად, ჯანმრთელი ორგანიზმი. დიდი მადლობა ქალბატონზოის საინტერესოსთვის, ძალიან ბევრი შეკითხვა აქვს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის გაკუთვნილ დროში ამ ყველა შეკითხვას ვერ დავსვამ, თუმცა მიმაყურებას პირდები, რომ აუცილებლად რეკონსტრუქციულ და ესთეტიკურ სტომატოლოგიაზე კიდევ შევთავაზებ თემებს და კიდევ მეტ შეკითხვებს უპასუხოთ გადაცემის საშუალებით. მე კი თქვენ უნდა დაგემშვიდობოთ. წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ შეკითხვებს სტომატოლოგი ზოია ჩიკვაიძე პასუხობდა. ჯანმრთელობას გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.